ის ქართველი, რომელიც ქუთაისის მნიშვნელობას ვერ აფასებს, არ იცის უბრალოდ საქართველოს ისტორია. ეს არის ჩემთვის ხო, აი ძალიან მარტივი დასკვნა. ის ადამიანი, ვინც ქუთაისს ეძახის ქუთეის და ხო, აი იძახის რომ უბრალოდ ქალაქია, მან მარტივად არ იცის ჩვენი ქვეყნის ისტორია. ხო და გელაც დღეს რაც დამართეს, ეს ჩემთვის არის სიგნალი, რას ნიშნავს ზოგადად ფარისევლობა, იმიტომ რომ ერთი მხრივ შენს პოლიტიკურ განცხადებებში აპელირებდა ისტორიაზე, კულტურაზე, რელიგიაზე და მეორე მხრივ აი გელაც ის დამართო, რაც დამართეს, ხო, ჩამოშლილი ეს ისტორიული ფრესკები არის უბრალოდ გულის მომკვლელი, სულის შემძვრელი და სამწუხაროდ ნათელი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება დასრულდეს პროცესი, როცა აი ამ ფარისევლობას იჯერებენ ადამიანები. რაღაცნაირი გავლენა აქვს ამ პროპაგანდას და ტვინების გამორეცხვის პროცესი მაინც უნდა ვაღიაროთ წარმატებულად მიმდინარეობს. ადამიანების დამორჩილება ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ყველაზე მარტივია მაშინ, როცა ისტორიას გადაწერ, ისტორიის რაღაცა ნაწილს მოყვები, მთელ კონტექსტს არ მიაწოდებ ადამიანებს და მხოლოდ იმას, რაც შენ გაწყობს, ხო? თუნდაც ზოგადი რუსეთის გავლენა რომ ავიღოთ საქართველოზე, ხო? მთელი ამ საუკუნოვანი გავლენის განმავლობაში ისინი ცდილობდნენ, რომ ჩვენი ეს კულტურული მემკვიდრეობა წაეშალათ, იმიტომ რომ ეს კულტურული მემკვიდრეობა არის ის, რაც ასაზრდოებს ჩვენს ინსპირაციას და რწმენას დამოუკიდებლობაში. და რუსები იყვნენ, ვინც გადაღებდეს ქართული ფრესკები, ხო, ავტოკეფალია წაგვართვეს. კი. და დღეს თურმე რუსები შეგვინარჩუნებენ თვითმყოფადობას და ჩვენს ეკლესიას და რელიგიას. ბელგიელებმა გვაჩუქეს კათოლიკეების მიერ აშენებული ეკლესია და ახლა იქ მართლმადიდებელი საქართველოს მოქალაქეები წირვას ეწრებიან და რუსებმა წაგვართვეს ჩვენი ეკლესიები და შემოგვისაზღვრეს ტერიტორიები მავთულხლართებით და მათ კონტროლირებად ტერიტორიებზე საფლავებია ადამიანების და ოჯახის წევრები ვერ ახერხებენ სხვადასხვა რელიგიურ დღესასწაულებზე, საფლავებზე და ეკლესიებში გადასვლას.